ცხიმიანი თევზი დაბერების წინააღმდეგ ბრძოლის ლიდერია. ის შეიცავს ცხიმოვან ომეგა მჟავებს. თუ ცხიმიან თევზს კვირაში ორჯერ მაინც ჩართავთ, კვების რაციონში შეამჩნევთ, რომ არტერიული წნევა დაიწევს, დაღლილობისადმი უფრო ამტანი გახდებით და ხასიათით გაგიუმჯობესდებათ. თევზი განსაკუთრებით სასარგებლოა პატარებისთვის. თუმცა აუცილებელია იმის გულდასმით ცოდნა, რა გზით მოხდა თევზი მაღაზიის დახსნა, რა პირობებში და რაც თავარია როგორ უნდა მომზადდეს. რეკომენდაციას აგროჰაბთან ერთად ლიკა ნოზაძე გაგვიწევს. თვითმფრინავის დაშვების დროს აგროჰაბის სპეციალური მანქანა უკვე თბილისის საერთაშორისო აეროპორტშია. თევზისა და ზღვის პროდუქტების 20-მდე სახეობა ჰოლანდიიდან ყოველ 4 შაბათს ჩამოაქვთ. ტვირთის თვითმფრინავიდან ჩამოცლის და მანქანაში მოთავსების შემდეგ პროდუქტი ჰიპერმარკეტში მიდის. თევზი და ზღვის პროდუქტები აგროჰაბისთვის ერთ-ერთი მთავარი მიმართულებაა. სწორედ ამიტომ ვიპოვეთ ჰოლანდიური კომპანია, სანდო კომპანია, რომლისგანაც კვირაში ორჯერ ჩამოგვაქვს თევზის ფართო არჩევანი, ასევე ზღვის დელიკატესებიც, რომლებიც არის ახლა დაჭერილი, გაუყინავი და რაც მთავარია, ვითმინავთ ჩამოსვლიდან. უსწრაფესად ხდება ჩვენი სპეციალური ავტომობილით აგროჰაბში თევზის მიწოდება. ჰოლანდიის გარდა აგროჰაბი თურქეთიდან შემოტანილი თევზითაც მარაგდება. იქაური პარტნიორის განსაკუთრებული სიფრთხილით შეარჩიეს. ჰოლანდიისა და ხმელთაშუა ზღვის ახლად დაჭერილი გაუყინავი თევზით ჰიპერმარკეტის დახლები კვირაში ორჯერ ივსება. გასაყიდად წარმოდგენილ პროდუქციას შორის მომხმარებელი საქართველოში დაჭერილ თევზსაც შეხვდება. ქართული წარმოების თევზს აგროჰაბი ყოველ დილით იღებს. კარგია, იდეალურია. თევზსა და ზღვის პროდუქტებს დახლზე მოხვედრამდე აგროჰაბის ვეტერინარი ამოწმებს. მალფუჭებად პროდუქტებს ფერს, სუნს, კონსისტენციასა და სიმკვრივეს უსინჯავს. ადგილზე ხდება თვითონ კომპანიაში, საიდანაც მოგდის თევზი, ვირუსულ დაავადებებზე, პარაზიტულ დაავადებებზე, მიკრობიოლოგია გაკეთებული აქვს, ლაბორატორიული კვლევა ჩატარებული აქვს ამ თევზს, სერტიფიკატის საფუძველზე ვიძახით ამას. ადგილზე ჩვენ ვაკეთებთ მხოლოდ და მხოლოდ ორგანოლეპტიკურ შემოწმებას. თვალები კარგი მდგომარეობაში აქვს, ლაყუჩებიც იდეალურ მდგომარეობაში აქვს. სიმკვრივე ჩენარჩუნებული აქვს. თევზისა და ზღვის პროდუქტების გამოყენება ქართულ სამზარეულოში სულ უფრო პოპულარული ხდება. აგროჰაბი მომხმარებელს 30-მდე სახეობის გაუყინავ. ფრეშ თევზსა და ზღვის პროდუქტებს თავაზობს. დახზე დაწყობილ პროდუქციას შორის ისეთ იშვიათ სახეობებს შეხვდებით, რომლის პოვნაც საქართველოში აქამდე რთული იყო. თითოეულ სახეობას მითითებული აქვს დაჭერის, ჩამოტანისა და გამოყენების ვადები. პროდუქცია დახზე 0-დან 2 გრადუსამდე ტემპერატურაზე ინახება. ყოველ დღე ჰიპერმარკეტის სამუშაო დღის დასრულებისთანავე პროდუქტებს დახლიდან იღებენ და სპეციალური ტემპერატურის ყუთებში ინახავენ. ამდენად მრავალფეროვანი არჩევანია, რომ კონკრეტულად ამ თევზების გამო მოდის მომხმარებელი. Ну, მაგალითად, ჰოლანდიური თევზი, რომელიც არის ვირთევზათი ცნობილი, შავი ზღვის თევზის სარგანის შემთხვევაში მისი ფოსფორის შემცველობის პროცენტულობა 25-ს აჭარბებს. ის არის ჯანმრთელობისთვის ძალიან კარგი. ასევე გვაქვს ჰოლანდიური კრევეტები, ლობსტერები, რომელიც ჩვენ ცოცხლად გვაქვს ადგილზე. გვაქვს ორაგულის ფილე და სტეიკი, რომელიც ჩვენივე ხელით გამოყვავს ადგილზე ცოცხლად. ჩვენ გვაქვს ერთკვირიანი ვადა თევზებზე, მაგრამ იმდენად დიდია მათზე მოთხოვნა, რომ ფიზიკურად ვერც ახერხებს აქ ერთი კვირის განმავლობაში ყოფნას. და თავიდან გაურკვევლობაში არიან ხოლმე ცოტა პირველად ხედავენ ესეთ რაღაცებს და ყველაფერი აბსოლუტურად ყველა ნიუანსი და ყველა დეტალი ხდება მის თვალწინ და მის გარშემო მზადდება ყველაფერი და უკმაყოფილებაც ასე არ აქვს ანუ მოკლედ რომ ვთქვა. მომხმარებლის სურვილის შემთხვევაში ნებისმიერ თევზსა და ზღვის პროდუქტს სულ რამდენიმე წუთში ასუფთავებენ. მეტი კომფორტისათვის ადგილზე შეწვის სერვისიც აქვთ. რაც ყველაზე მთავარია, აგროჰაბის მზარეულები ყველა პროცედურას მომხმარებლის თვალწინ, ჰიგიენური ნორმების დაცვითა და გემოვნური თვისებების გათვალისწინებით აკეთებენ. აქ შემიძლია ვიყიდო ესეთი ახალი გაუყინავი თევზი. არის ძალიან დიდი არჩევანი და ვარ ამის ძალიან მოხარული, იმიტომ რომ ადრე ეს არ იყო და ბავშვებთან ერთად ჩამოდივარ დასასვენებლად და მოდივარ მარტო აქ. გახსნის დღიდან სულ აქ დავდივარ. აი სახლის ქვეშ მაღაზია, არ მივდივარ. აი ძალიან დიდ გზას გამოვივლი, რომ მოვიდე აქ. აგროჰაბი მაძლევს მაგის საშუალებას, რომ ყოველ დღე შევიძინო ჯანსაღი პროდუქტი, ახალი თევზი, ნამდვილად ახალი. ბავშვების კვებაზე ძალიან ზრუნავ და ვიცი და ვარ დარწმუნებული, რომ აქ ყველაფერი მოწმდება და ყველაფერს კარგს ჭამენ ჩემი შვილები.
თევზი და ზღვის დელიკატესები მალფუჭებადი პროდუქტებია. მომხმარებელი განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს მათ ვარგისიანობის ვადას. შესაბამისად, აგროჰაბში თევზის დახლზე ყოველდღიურად განსაკუთრებული კონტროლია.